წელი რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლით დაიწყო და მოდით ერთად გადავავალოთ თვალი იმ რეგულაციებს, რაც 1 იანვრიდან ამოქმედდა. ერთ-ერთი რაც მაყურებლისთვის დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო იქნება, ეხება დოლარისა და ევროს სესხების აღების გართულებულ პროცედურებს. თუ კი 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოში მხოლოდ 200,000 ლარზე დიდი მოცულობის სავალუტო სესხის აღება იყო შესაძლებელი, 2024 წლის 1 იანვრიდან ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით ამ აკრძალვის მიდგომა შეიცვალა. კერძოდ ის პირები, რომლებიც შემოსავალს ლარში იღებენ 200-300,000 ლარის სავალუტო სესხებს ვეღარ აიღებენ, რადგანაც სავალუტო კრედიტის მინიმალური ზღვარი მათთვის 300,000 ლარით განისაზღვრა. რაც შეეხება იმ პირებს, რომლებსაც შემოსავალი უცხოურ ვალუტაში აქვთ, ისინი კრედიტის აღებას იმ ვალუტაში შეძლებენ, რომელშიც შემოსავალი უფიქსირდებათ, იქნება ეს დოლარი, ევრო თუ სხვა. ეროვნული ბანკის ეს გადაწყვეტილება ნიშნავს, რომ მოქალაქეებს, ვისაც ლარის შემოსავალი აქვთ, აღარ შეუძლიათ 200-300,000 ლარის სავალუტო კრედიტის აღება, ხოლო მათ, ვისაც სავალუტო შემოსავალი აქვთ, თავისუფლად შეეძლებათ ნებისმიერი მოცულობის სავალუტო სესხის აღება. 2023 წლის 1 იანვრიდან საქართველოს დეპოზიტების დაზღვევის სახელმწიფო სისტემის ზღვარი 15,000-დან 30,000 ლარამდე გაიზარდა. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაციით, ამჟამად ბანკების ყოველთვიური სავალდებულო შენატანი 3,6 მილიონი ლარია, რაც ახალი რეგულაციის პირობებში 5 მილიონ ლარს მიუახლოვდება. 30,000 ლარამდე დეპოზიტების დაზღვევის ვალდებულობა ვრცელდება მიკრობანკებზეც. 1 იანვრიდან წყალმომარაგებისა და გაზის სექტორში ახალი სატარიფო ცვლილებებიც ამოქმედდა, კერძოდ CEMEC-ის გადაწყვეტილებით, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში, როგორც საყოფაცხოვრებო, ისე კომერციული მომხმარებლებისთვის ელექტროენერგიის ტარიფი 3 თეთრით შემცირდა. შემცირებული ტარიფი 3 წლის ვადით 2026 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით იმოქმედებს. ტარიფები იზრდება წყალმომარაგების სექტორში კომერციული მომხმარებლებისთვისაც, კერძოდ მიმდინარე თვიდან თბილისსა და მცხეთაში ბიზნესისთვის ტარიფი 2,30 ლარით, რუსთავში კი 2,80 ლარით გაიზრდება. იანვრიდან ბუნებრივი აირის ტარიფი იზრდება თბილისსა და რეგიონებში კომერციული აბონენტებისთვისაც, გადაწყვეტილება გაზგამანაწილებელმა კომპანიებმა მიიღეს, მაგალითად თბილისი ენერჯის არასაყოფაცხოვრებო მომხმარებლებისთვის მისაწოდებელი ბუნებრივი გაზის ფასი 1 კუბურ მეტრზე 1,24 ლარის ნაცვლად 1,29 ლარით განისაზღვრება. გაზის ფასი უცვლელი დარჩა იმ პურის მწარმოებელი კომპანიებისთვის, რომლებზეც ხორბლის ფქვილის სუბსიდირების სახელმწიფო პროგრამა ვრცელდება. ახალი დაბეგვრის სისტემა ამოქმედდა სათამაშო ბიზნესშიც. 2024 წელს მთავრობა გეგმავს, რომ აზარტული თამაშების ბიზნესიდან მოგებისა და საშემოსავლო გადასახადების მობილიზაცია 400 მილიონი ლარით გაიზრდება. ლატარიების აზარტული და მოგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ კანონში შესული ცვლილებების თანახმად, იანვრიდან სისტემურ ელექტრონული ფორმით აზარტული თამაშობის მომწყობ პირებთათვის საშემოსავლო და მოგების გადასახადის განაკვეთი 10%-დან 15%-მდე გაიზარდა, 2%-ის ნაცვლად საშემოსავლო გადასახადის 5%-იანი განაკვეთით დაიბეგრება, ასევე სათამაშო აპარატების თამაშობებში მონაწილე პირის მიერ გატანილი თანხაც. წლის დასაწყისისათვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სიახლეა ისიც, რომ აიკრძალა 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების იმპორტი, თუმცა დაწესდა გამონაკლისიც, კერძოდ ყველა ავტომფლობელი, რომლის კუთვნილი სატრანსპორტო საშუალება, რომელიც 2013 წლის ქვემოწლოვანებისა და 2023 წლის 1 დეკემბრამდე ჩაიტვირთა კონტეინერზე, გზაშია და 1 იანვრამდე არ მოესწრო მისი ჩამოსვლა, საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული პირობებით ისარგებლებენ და ჩვეულებრივ დარეგისტრირდებიან. სხვა შემთხვევაში კი ქვეყანაში 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების შემოყვანა ამიერიდან ვეღარ განხორციელდება. მოსაკრებელი გაიზარდა ბუნებრივი რესურსების მოპოვებაზე, შესაბამისად გადაწყვეტილება ბუნებრივი რესურსების მომპოვებელ კომპანიებზეც ვრცელდება. უმრავლესობის ინიცირებული კანონით მიმდინარე თვიდან კირქვის მოპოვებაზე მოსაკრებელი გაორმაგდა კომპანიებს კირქვის მოპოვებისათვის ნაცვლად 14 თეთრისა 28 თეთრის გადახდა მოუწევთ. გასამაგებულია მოსაკრებელი ქვიშახრეშის მოპოვების პროცედურებზეც ბუნებრივი რესურსებით სარგებლობის მოსაკრებელი არსებული 0,2 ლარიდან 0,6 ლარამდეა გაზრდილი. ამასთან ამოქმედდა საკონტეინერო მოსაკრებელიც, პირველი მოსმენით უკვე მიღებულია ადგილობრივი მოსაკრებლის შესახებ კანონში ცვლილებები, რომელიც საკონტეინერო მოსაკრებლის შემოღებას გულისხმობს. კანონი გავრცელდება იმ პირებზე, რომელთა საკუთრებაში ან სარგებლობაში იქნება საქართველოს ტერიტორიაზე საზღვაო ნავსადგურში გადამამუშავებელი კონტეინერი. მოსაკრებლის ოდენობა და არა უმეტეს 30 ლარია გათვალისწინებული. შედეგად დეპუტატები
მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში დამატებით 14.3 მილიონი ლარის მობილიზებას გეგმავენ. უყურადღებოდ არ დარჩენილა არც დეველოპერული ბიზნესი, ამ წლის 1 იანვრიდან მშენებლობის ნებართვის მისაღებად დეველოპერულ კომპანიებს მთელი საქართველოს მასშტაბით გამწვანების პროექტის წარდგენის ვალდებულება გაუჩნდათ. ცნობისთვის აქამდე აღნიშნული ვალდებულება მხოლოდ თბილისში არსებობდა. ამიერიდან კი დეველოპერული კომპანიები ექსპლუატაციაში ბინებს ვერ მიიღებენ, თუ გამწვანების პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები შესრულებული არ იქნება. ამ მიმართულებით კომპანიები მკაც მონიტორინგს დაექვემდებარებიან, ასეთია წინასწარი დაპირება ამ მიმართულებით. 2024 წლიდან ძალაში ახალი სახელმწიფო პროგრამაც შევიდა, რომელიც მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე ღვინის პოპულარიზაციის წახალისებას ითვალისწინებს. საუბარია ქვეყნის შიგნით მარკეტინგული ხარჯების თანადაფინანსებაზე, რომლის ბიუჯეტი მიმდინარე წლისთვის 1,5 მილიონ ლარით არის განსაზღვრული. 2024 წლისთვის სამიზნე ბაზრებზე ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი 2 მილიონი ლარით იზრდება და ჯამში მარკეტინგულ აქტივობებზე წელს ღვინის ეროვნული სააგენტო 16 მილიონ ლარს დახარჯავს. მიღმა ჩამოთვლილი რეგულაციებისა, რომელიც ამოქმედა ეს წელი სხვადასხვა ტიპის სიახლეებით დაიწყო მოქალაქეებისათვისაც, ერთ-ერთი ასეთია მაგალითად ის, რომ საავტობუსო ზოლებში, ეგრეთ წოდებულ ბასლეინებში სასკოლო ავტოტრანსპორტის გადაადგილება უკვე დასაშვები გახდა. ახალი რეგულაცია ეხებათ როგორც კერძო, ისე საჯარო სკოლებს. შესასრულებელი პირობები კი ასეთია, გადაადგილების უფლება ექნება ტექნიკურად გამართულ ავტოსატრანსპორტო საშუალებას და ისინი იმოძრავებენ მხოლოდ წინასწარ შეთანხმებულ მარშრუტებზე სამუშაო დღეების განსაზღვრულ მონაკვეთებში, კერძოდ ეს არის დილის 6 საათიდან 9 საათამდე და დღის 14 საათიდან 18 საათამდე. საავტობუსო ზოლებში მათ შეეძლებათ მხოლოდ ავტობუსის გაჩერებებზე გაჩერება არაუმეტეს 1 წუთის დროით. შაბათ-კვირას ოფიციალურ უქმე დღეებსა და სამუშაო დღეების დროის სხვა მონაკვეთებში ავტობუსების ზოლში მოძრაობის ან წინასწარ შეთანხმებული მარშრუტის დარღვევის შემთხვევაში სატრანსპორტო საშუალება დაჯარიმდება. იმისთვის, რომ სასკოლო ავტობუსს ჰქონდეს ბასლეინზე მოძრაობის უფლება, სკოლამ შესაბამის დაწესებულებას უნდა მიმართოს. აღნიშნული რეგულაცია სატესტო რეჟიმში მიმდინარე წლის 1 იანვრიდან 2024 წლის 1 ივლისამდე იმოქმედებს. საუბარია დამატებით თბილისში რეგისტრირებულ 19 ავტობუსზე, 164 მიკროავტობუსსა და 82 მინივენზე. სადამდე გაიზრდება ბასლეინებში მოძრავი ავტოტრანსპორტის ჩამონათვალი ვერ გეტყვით, თუმცა თუ ასეთი ტემპებით გაგრძელდება გამონაკლისების დაშვება, მალე შესაძლოა ჩვეულებრივ ხაზებში მოძრავი ტრანსპორტის რაოდენობა უფრო ცოტა დარჩეს და შესაბამისად ის მიზანიც არ იქნას მიღწეული, რაც ბასლეინების დახაზვას ჰქონდა. ამას გარდა საყურადღებო სიახლეა მძღოლებისთვის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტორობით მომზადებული და პარლამენტის მიერ დამტკიცებული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც 1 იანვრიდან ამოქმედა და რომელიც სატრანსპორტო საშუალების ზამთრის საბურავებით აღჭურვის ვალდებულებას ითვალისწინებს. კერძოდ 1 დეკემბრიდან 1 მარტამდე პერიოდში გზის ცალკეულ მონაკვეთებზე სატრანსპორტო საშუალების მოძრაობა სავალდებულო იქნება მხოლოდ ზამთრის საბურავებით და ამასთან მეტეოროლოგიური პირობების გათვალისწინებით პოლიციის მიერ შესაძლოა დაწესდეს სატრანსპორტო საშუალების არანაკლებ წამყვან თვლებზე მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვის დამაგრების მოთხოვნაც.